მოქმედების მიმდინარე რეფორმის პრეზენტაცია იმართება ამ წუთებში შერატონ მეტეხი პალასში ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი გახსნის პირდაპირ ეთერში ვრთავთ პრეზენტაციას. Ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრო, პატივცემულო დეპუტატებო, საპატრიარქოს წარმომადგენლებო, ელჩებო, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის წარმომადგენლებო, ძვირფასო მასწავლებლებო. Მოგესალმებით ყველას და მადლობა ყველას მობრძანებისთვის. ჩემი დანიშვნიდან პირველივე დღეს ბატონი პრემიერისგან მივიღე დავალება, რომ ზოგადი განაცლების მიმართულებით ყველა გამოწვევაზე ქონოდა ჩვენი ხედვა, ჩვენი გადაწყვეტილება შემუშავებული და შესაბამისად დღეს გვინდა წარმოგიდგინოთ ზოგადი განაცლების მიმდინარე რეფორმა, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ სკოლა ეს არის საფუძველი ქართული განათლების და მასზე უნდა აშენდეს მთლიანად სახელმწიფოს აღმშენებლობა. Და სანამ გადავალთ, რა თქმა უნდა, ჩვენს პრეზენტაციაზე, მინდა სიტყვა ვთქვა ბატონ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ხარებაშვილს. Ხოთ. Დიდი მადლობა. მოგესალმებით, პატივცემულო სტუმრებო, მეგობრებო, პარლამენტის წევრებო, მთავრობის წევრებო, საპატრიარქოს წარმომადგენლებო, ძვირფასო ელჩებო, ძვირფასო პედაგოგებო, მასწავლებლებო, ჩემო მეგობრებო. დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ ყოფნა. ბატონმა მინისტრმა ძალიან მნიშვნელოვანი საქმე წამოიწყო და დღეს პატივი გვაქვს, რომ წარმოგიდგინოთ ძალიან მნიშვნელოვანი ხედვა და სტრატეგია, თუ როგორ ესახება მთავრობას და სამინისტროს ზოგადი განათლების განვითარება. მოგესალმებით, რომ ბატონმა გიორგიმ ძალიან აქტიურად დაიწყო დანიშვნისთანავე მუშაობა, ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები დაამუშავა, წარმოადგინა თავისი ხედვა, სტრატეგია, თუ როგორ უნდა განვითარდეს, კიდევ უფრო მეტად როგორ უნდა გადავიდეს სხვა ეტაპს, სხვა სიმაღლეზე განათლების ყველა საფეხური და როგორ უნდა წავიწიოთ წინ. მოგესალმებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ხელისუფლების დროს ბოლო 11 წელიწადში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები განვახორციელეთ, გამოწვევები კვლავ რჩება სისტემაში, ვინაიდან აღარ გავაგრძელებს ძალიან ბევრს. კარგად მოგესალმებით ყველას, რომ ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, მას შემდეგ რაც ქვეყანამ აღიდგინა დამოუკიდებლობა, ძალიან დიდი დარტყმა მიადგა განათლების სისტემას. არაერთი მცდელობა იყო ტრანსფორმაციის, განახლების, განვითარების, მაგრამ შემდეგ იყო ეს ვითომ რეფორმები 24 წელს ჩატარებული და მას შემდეგ თითქმის შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად მოანგრიეს მთელი სისტემა და რაც ახლებური ხედვა იქნა წარმოდგენილი, რომელიც ემსახურებოდა რაღაც ახალი ექსპერიმენტების ჩატარებას ჩვენს ახალგაზრდებზე, რაც ახალი ქართველის, ახალი ადამიანის გამოყვანა სურდათ მათ. და მე ასე ვიტყოდი, რომ რეალურად ეს მცდელობა, რომ შეეცვალათ ჩვენი ეროვნული იდენტობა, ჩვენი დნმ, რომ ვიტყვით ქართველობა და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ, რა თქმა უნდა, ეს იყო აბსოლუტურად გაუაზრებელი და ვიტყოდი ილუზია, უტოპია, რომელიც ძალიან მალე დასრულდა. მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვიდით ხელისუფლებაში, ჩვენ ბევრმა არაერთმა მინისტრმა ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები წამოიწყო, ძალიან ბევრი საქმე გააკეთა, ძალიან ბევრი რეფორმა განხორციელდა, მაგრამ ახლა ჯერ კიდევ რჩება გამოწვევები. და ჩვენს მინისტრს, ბატონ გიორგის, აქვს ძალიან კარგი ხედვა, კარგად გააზრებული. ჩვენ აქტიურად მუშაობთ, ძალიან მჭიდროდ მუშაობთ აი ამ საკითხების გადაწყვეტაზე. ძალიან მოკლედ მოგახსენებ ჩემს მოსაზრებას საგულ საკითხთან დაკავშირებით. მე მინდა, რა თქმა უნდა, პირველში თქვა, რომ ჩვენთვის მთავარი არის ხარისხიანი განათლება. ეს რჩება დღეს ჯერ კიდევ მთავარ გამოწვევად, ხარისხიანი განათლება, და ამაზე მიუთითებს ყველა ის კვლევა, თუ იქნება ეს. ზოგადად ჩვენ კარგად მოგხსენებ, კარგად ვიცით, რომ ეს ჯერ კიდევ რჩება ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად. ჩვენ დავიწყეთ მნიშვნელოვანი საკითხების მოგვარება. მე მინდა რამდენიმე მნიშვნელოვანი აქცენტი გავაკეთო. ეს იქნება ჩვენი ღირსეული მასწავლებლების პროფესიული განვითარება და მხარდაჭერა. მთავრობას კარგად აქვს გააზრებული ამ საკითხის მნიშვნელობა და ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას და ყურადღებას ვაქცევთ მასწავლებლის პროფესიულ განვითარებას და მხარდაჭერა გაგრძელდება. ზოგადად მასწავლებელთა პროფესიის პრესტიჟის ამაღლება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენი მთავრობის. ამ მიზნით ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ მუშაობას მასწავლებელთა მხარდამჭერი ინიციატივების განხორციელებისა და მათ სამუშაო პირობების
გამარჯვებებს გუთხრით ministris inițiativit minda shegaxsenot rom imdinaros intensivur mushaoba masavlobelta profesiul gamitarbis khemis dakhvetsaze romeli surat akhalkhedvas epuzneba da amis taobaze baton ministri tava tsarmogidgen tsalian mali minda aghnishnu randomime sitqit mzard byudzhetze shedarebistvis getqvit rom urtas 12 tsels ganatlebis da mesnierbis samisur byudzheti iqo 626 milioni lari tsels byudzheti iqo 2 miliard 67 milioni lari და გაისად 24 წელს იქნება 2 მილიარდ 508 მილიონი. 300%-იანი ზრდა გვაქვს განათლებისა და მეცნიერების ბიუჯეტის. ამით არის ყველაფერი ნათქვამი. თუ ვინ აქცევს რეალურ ყურადღებას განათლებას, ჩვენს მოვალეობას და ვინ, ასე ვთქვათ, ფასადურად არათუ არ ვითარდება, არამედ ანგრევდა მიზანმიმართულად განათლების სისტემას. რაც შეეხება სასკოლო ინფრასტრუქტურის განვითარებას. Მოგესალმებით რომ შარშან ჩემი დავალებით დავიწყეთ მასშტაბური პროგრამა იმის მიუხედავად რომ ძალიან ბევრი სკოლა აშენდა და რეაბილიტირდა ბოლო წლებში ჩვენ დავიწყეთ 1000-მდე ახალი სკოლის რეაბილიტაცია მშენებლობა და მინიმუმ მილიარდი ლარი დაიხარჯება აი ამ პროექტის პარკლებში და ყველა სკოლა 2027 წლისთვის იქნება რეაბილიტირებული და აშენებული ერთიანი შეიძლება იყოს ევროპული სტანდარტის მიხედვით ყველა სკოლა საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი შვილები, ჩვენი ბავშვები და ჩვენი მასწავლებლები ღირსეულ პირობებში ასე ვთქვათ, ატარებდნენ დღეს და იღებდნენ ცოდნას და ასწავლდნენ ჩვენ შვილებს. Შარშან უკვე დავა კონტრაქტით რამდენიმე ასეული სკოლა წელსაც უკვე მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები და გაიცეთ 24 წელს ასევე დაგემინარეს რამდენიმე 250-მდე დაახლოებით ახალი სკოლის ჩასმა. Reabilitația da, მშენებლობაც. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის გაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ. Ეს არის მასწავლებლების ხელფასების ზრდა. Თუ მასწავლებლის პროფესიის პრესტიჟზე გვაქვს საუბარი. Არ შეიძლება, რომ მასწავლებლის ხელფასი იყოს დაბალი, არ იყოს შესაფერისი. Შედარებისთვის გეტყვით. 2012 წელს მასწავლებლის საშუალო განათლება იყო 330 ლარი მეგობრებო. 330 ლარი იყო ჩვენი მასწავლებლის საშუალო განათლება. წელს უკვე მაშინ რა ჩვენ არაერთხელ გავზარდეთ ხელფასი. მასწავლებლის საშუალო ხელფასი არის 1200 ლარამდე დაახლოებით. ეს რა თქმა უნდა არის საკმარისი. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გააწყვეტილება და მნიშვნელოვნად გავზარდეთ ხელფასები მასწავლებლებისთვის. საშუალოდ 500 ლარით გაიზრდება სრული დატვირთვის შემთხვევაში მასწავლებლის ხელფასი. 500 ლარით და მეტით, ზოგ შემთხვევაში 600-700 და 800 ლარითაც კი. და 1700-1800 ლარი გახდა მასწავლებლის ხელფასი. მაშინ როცა 2012 წელს 330 ლარი იყო ხელფასი. ეს შედარებისთვის. Ასევე მინდა თქვა მნიშვნელოვანი წამოწყების დაობაზე, რომელიც ბატონ მინისტრი საუბრებს, განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც არ განახლებულა ბოლო 20 წლის განმავლობაში. 2024 წელს იქნა მიღებული განათლების ეროვნული მიზნები და მას შემდეგ არ განახლებულა და ამიტომ საჭირო არის ახალი ხედვის ჩამოყალიბება და ამაზე ბატონ გიორგი საუბრებს. განახლებული მიზნები, მეგობრებო, დაეფუძნება მოსწავლეებში ეროვნული იდენტობის გაძლიერებას, ჯანსაღი ღირებულებების ჩამოყალიბების ხელშეწყობას და მოზარდების ცნობიერების ამაღლებას, პატრიოტიზმის, ქართული ტრადიციების, კულტურისა და ოჯახის ფასეულობების კუთხით. ასევე მინისტრს აქვს ძალიან კარგი ხედვები, როგორ უნდა მოხდეს სკოლების ზოგადად უფრო მეტი ავტონომიურობა, როგორ უნდა მოხდეს დეცენტრალიზაცია და გარკვეული უფლებების და უფლებების დელეგირება. Რა თქმა უნდა დარჩეს ცენტრალურ ნაწილში უნდა დარჩეს მხოლოდ განათლების პოლიტიკა. ასევე გვაქვს ხედვა ეროვნულ სასწავლო გეგმას დაკავშირებით, როგორ მოხდება ამ განახლებული დოკუმენტის ასე ვთქვათ წარმოდგენა. მე ასევე მინდა ვთქვა, რომ მთლიანობაში ჩვენ ძალიან მალე მივიღებთ ძალიან ხელშესახებ შედეგებს. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ეს ყველა ის საქმე, რაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ, ეს არ იყოს ფასადური, ეს არ იყოს დროებით, ეს იყოს კარგად გააზრებული და რასაურია შედეგი მოიტანოს
Oela în sulivăm romesc să ce nu va orțelept. Es transformație procesi. Cagrzel deba, zali intensivurat, mi mi da se gamă ma urbol perioci. Șem tău uite arăres rom. Tit mi scovel dre, mi zami martului, dezinformați o campanie din areus. Sam ministru ținamdec, ministri ținamdec. Es raze mi uite, mi vorbesc, mi uite, mi mazerom. Patoni ministru, mi secundi, cargat mușaus. Da, sor sac mes agetevs. Tratmă un dam sac mes. Ce mi bun de mi uipant, mi mi da. Maluba gada uhado. Patun Gheorghe Amila, hoște mi zgunski de vertical, da usuruț armate bebi. Idi maluba. Didi madluba, patonu premiero, ideu ertxel mogesalmebit, khalbatonebo da batonebo. Qvela is siakhle, romelis akhla tkuen daanonset, sheuzlebeli ikneboda tkueni urxevi da didi mkhardaceris gareshi, amitom chemi da chveni saministro sakhelit did madlobas gixtit am udidesi mkhardaceristvis. Patoma premierma akhsena da meț amit minda davicqo. Zogadi ganatlebis eronuli miznebi. 2004 წელს მიღებული დოკუმენტია და თითქმის 20 წელია არ გადახედილა, არ განახლებულა და დარგის სპეციალისტებს კარგად გესმით, თუ რა მნიშვნელობის დოკუმენტია ეს. პრაქტიკულად ის აწესებს, განსაზღვრავს თუ როგორი მოქალაქის აღზრდა გვინდა ჩვენ ზოგადი განათლების ეგიდით ქვეყნისთვის. Da, თქვენ ახსენეთ და ნამდვილად გეთანხმებით, ჩვენ არ გვინდა ახალი მოქალაქის შექმნა, ჩვენ გვინდა ადამიანი იყოს ქართველი, რომელიც დაეფუძნება ქართულ იდენტობას, გაიზრდება პატრიოტულ საწყისებზე, ეროვნულ საწყისებზე, დააფასებს და ეცოდინება მისი კულტურა, ისტორია, შექმნის და გაიზრდება ოჯახის ფასეულობებზე და ბუნებრივია სხვა ეროვნულ მიზნებთან ერთად, ასევე ზოგად საკაცობრიო და უნივერსალური ღირებულებების აღიარებას დაეფუძნება. ეს არის ის ძირითადი პოსტულატები და პრინციპები, მეგობრებო, რომელიც საფუძვლად დაედო განახლებულ ვერსიას, პროექტს და მე აქვე ვისარგებლებს შემთხვევით და განათლების და მეცნიერების კომიტეტს და მის ხელმძღვანელებს გადაუხდი მადლობას აქტიური ჩართულობისთვის ამ დოკუმენტის პროექტის შემუშავებაში, ვინაიდან ეს უნდა იყოს ერთობლივი კონსენსუსის დოკუმენტი და ჩვენ ახლო მომავალში დავიწყებთ ფართო საზოგადოებრივ განხილვას ამ დოკუმენტთან დაკავშირებით და დაახლოებით იანვრის თვეში უკვე სამთავრობო და საპარლამენტო პროცედურების შემდგომ დამტკიცდება ახალი ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც 20 წელი არ განახლებულა და მე დარწმუნებული ვარ, მყარ საფუძველს ჩაუყლის განახლებულ ზოგადი განათლების რეფორმას. Თქვენ ახსენეთ და მეც აუცილებლად უნდა შევეხო, რომ სკოლის ავტონომიის პირობებში, სკოლის ბაზაზე მასწავლებელთა პროფესიულ განვითარებას და კვალიფიკაციის ამაღლებას დამეთანხმებით ალბათ უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Მე როდესაც დავინიშნე აღნიშნულ პოზიციაზე, რამოდენიმე პარალელური პროცესი მიმდინარეობდა, არსებობდა ცალკე კომისია, რომელიც განსაკუთრებული სტატუსით ანიჭებდა სტატუსებს მასწავლებლებს, ასევე მიმდინარეობდა კონკურსი, ეგრეთ წოდებული პორტფოლიოების დაცვის პროცესი და მე მაშინ უთხარი ძვირფას პედაგოგებს და დარგში ჩართულ ადამიანებს, რომ დავაკვირდებოდით აღნიშნულ პროცესს, რათა სწორი დასკვნები გამოგვეტანა, ასევე ჩვენს კვლევით ცენტრს დავავალეთ ამ მიმართულების სიღრმისეული კვლევა და ანალიზი და მე თავად ამ პერიოდის განმავლობაში 10,000-ობით მასწავლებელს პირადად შევხვდი, ვისმენდი მათ მოსაზრებებს, უკუკავშირებს და შესაბამისად მივიღეთ შესაბამისი დასკვნაც, გამოვიტანეთ შესაბამისი დასკვნაც და ანალიზიც, რომ აღნიშნული სქემა საჭიროებს განვითარებას. კვლევების თანახმად და გაკეთებული ანალიზის თანახმად, მასწავლებელთა უმრავლესობა, თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს, რომ სქემაში და სტატუსების მოპოვების პროცესში ებმება იმიტომ, რომ მას უნდა სახელფასო დანამატი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რას ნიშნავს მასწავლებლის პროფესიული განვითარება, ამიტომ
მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს ორი პროცესი გავყოთ. Ცალკე იყოს სახელფასო პოლიტიკა, რომელიც სტატუსების მიუხედავად ყველა პედაგოგს განუსაზღვრავს ღირსეულ ანაზღაურებას და ცალკე პარალელურ რეჟიმში ვიზრუნოთ მასწავლებელთა პროფესიულ განვითარებას. აქ ბუნებრივია, არავითარ გაუქმებაზე არ არის საუბარი და არის მხოლოდ განვითარებაზე საუბარი და ჩვენ მზათა ვართ, ღია ვართ ყველა დარგობრივ ორგანიზაციასთან ერთად, განსაკუთრებით მასწავლებელთა პროფესიულ პროფკავშირთან ერთად, რომლის ხელმძღვანელები აქ წარმოდგენილები არიან და მადლობა მინდა გითხრათ თქვენს აქტიური ჩართულობისთვის და მხარდაჭერისთვის თქვენთან ერთად და სხვა ყველა დაინტერესებულ მხარესთან ერთად მზათა ვართ დავიწყოთ აქტიური მუშაობა ეგრეთ წოდებული სქემის გაუმჯობესებაზე და აქ ყველაზე მნიშვნელოვანია უნდა ჩავთვლოთ ფართო სასკოლო საზოგადოება. ეს არის ის მიდგომა, რომელსაც ჩვენი გადაწყვეტილება ეფუძნება. შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ამ სქემის განახლებაზე დავიწყოთ მუშაობა სახელფასო პოლიტიკის დამოუკიდებლად. Ბატონმა პრემიერმა ახსენა უპრეცედენტო ბიუჯეტის დაზე და მე აღარ გავიმეორებ ამ ციფრებს, უბრალოდ დავაკონკრეტებ რამოდენიმე მნიშვნელოვან ციფს, მიდგომას, ფორმულას, პრინციპს, რომელსაც დაეფუძნება ახალი სახელფასო პოლიტიკა. გაზრდილი ბიუჯეტიდან 160 მილიონი მოხმარდება მასწავლებელთა ხელფასების უპრეცედენტო ზრდას, რომელიც ბოლო მრავალი წლის განმავლობაში არ განხორციელებულა და ასევე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და ჩემს მეგობარს კოლეგას ფინანსთა მინისტრს და მის გუნდს დიდი მადლობა გადაუხადო იმ მრავალთვიანი აქტიური ჩართულობისთვის და მუშაობისთვის, რომ ჩვენ აქამდე მივსულიყავით. და მეგობრებო, ნაცვლად იმისა, რომ წავსულიყავით სტანდარტული გზით და კვირეული 15 საათიანი დატვირთვის შემთხვევაში სტატუსის დანამატი 125 ლარით გაგვეზარდა. ნაცვლად იმისა, რომ მასწავლებლებისთვის ჩაგვეტარებინა უნარების გამოცდები. ნაცვლად იმისა, რომ გაგვეგზელებინა სამინისტროს კომისიასთან მასწავლებლის მიერ საკუთარი პორტფოლიოს დაცვა, რაც საბოლოო ჯამში ბოლო სტატისტიკიდან გამომდინარე, ალბათ 3-დან 5000 მასწავლებელს მისცემდა საშუალებას 2024 წლის 1 სექტემბრიდან აემაღლებინათ სტატუსი, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველას მიუხედავად სტატუსისა, გამოგიცხადოთ ნდობა და 2024 წლის 1 ივლისიდან სრული დატვირთვის პირობებში მასწავლებლის ხელფასი საშუალოდ 500 ლარით და მეტით გაიზრდება. ხელფასების სამართლიანი მექანიზმის შემუშავების შემდეგ უნდა გავაგრძელოთ უკვე მუშაობა ისეთი სისტემის ჩამოყალიბებაზე, რომელიც უზრუნველყოფს მასწავლებლის პროფესიულ განვითარებას სკოლის ბაზაზე, მათ კარიერული წინსვლის მექანიზმების დახვეწას და ამ პროცესში სასკოლო საზოგადოების როლის გაძლიერებას. დაახლოებით 51000 სტატუსიანი მასწავლებელი ყავს და სტატუსის მიუხედავად, მეგობრებო, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ამ საკითხს, მასწავლებლების 70%, რომლებიც ძირითადად სრულ განაკვეთზე არიან დასაქმებული, ხელფასი საშუალოდ 500 ლარით და მეტით გაიზრდება. დანარჩენ 30%, ესეც მინდა ხაზგასმით ვახსენო, მასწავლებლების ანაზღაურების და იქნება საათების პროპორციულად და იქნება ასევე ზრდა განხორციელებული. არც ერთ პედაგოგს, არც ერთ ხაზგასმით ვამბობ, არათუ დააკლდება, არამედ ყველასთვის უზრუნველყოფილი იქნება ხელფასების ზრდა, იმაზე მეტი, ვიდრე ეს დაგეგმილი იყო 125 ლარიანი დანამატის სახით. აქვე აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვა, რომ ახალი პოლიტიკა შეეხება მასწავლებლებს და სპეცმასწავლებლებს, რომელთაც დადასტურებული აქვს საგნობრივი კვალიფიკაცია. ბევრჯერ ვახსენე, მეგობრებო, რომ ჩვენ ვერ წავალთ ხარისხის კომპრომისზე და ბატონმა პრემიერმაც აღნიშნა ეს. შესაბამისად მზად ვართ მაქსიმალურად შეუწყოთ მასწავლებლებს ხელი განვითარდნენ პროფესიულად, შევთავაზოთ სამართლიანი წინსვლის მექანიზმები, ვითანამშრომლოთ პროფკავშირებთან, ჩავრთოთ აქტიური მასწავლებლები მშობლების სამუშაო ჯგუფებში, რათა დავხვეწოთ ეს პროცესი და საბოლოოდ უზრუნველყოთ მოსწავლეთა კეთილდღეობა და სწავლების ხარისხის ამაღლება. ეს არის ის ცხრილი, დაახლოებით თუ როგორ ხდება ხელფასების და მე მგონი ნათლად ჩანს, რომ 500 ლარი და მეტით რომ ამბობთ, როგორია ასევე ზრდა. და აუცილებლად უნდა
Vaxeno, administrației, Helfasis, Mateba, Bunebrivia, Ikneva, 10%, dar rața se vede zalian tkivneuri, mișnolovani sakit hedat, celebia, moguari, bedeș, ce buda, scolepșie, saris, tehnicuri, personali, romelta, Helfasevis, zrdauri, atasus, daut, hitzlidan, atidan, urmuzdat, procentam de ganhorcil, de vame, govrebovina, idan, vici, tarian, adamian, vici, zalian, dabali, Helfasia, da, practiculat, mat, ca urmac debat, ca usamac debat, Helfasevia, amitom, arnișnuli. Mateba, მნიშვნელოვნად მოაგვარებს იმ პრობლემებს, რომელიც დღეს შესაძლოა სანიტარული კუთხით რიგს კოლებში გვაქვს. Ჩვენ აქტიურად დავიწყეთ მუშაობა სკოლის ავტონომიის კონცეფციაზე. Და მიგვაჩნია, რომ თუ ჩვენ არ გავაძლიერებთ თითოეულ ერთეულ სკოლას, არ მიცევთ მათ შესაძლებლობას, რომ თავად ადგილზე გადაწყვიტონ გარკვეული საკითხები, რომელიც უკავშირდება ადმინისტრირებას, სასწავლო პროცესის დაგეგმვას, სხვა ადმინისტრაციულ საკითხებს, ბუნებრივია ძალიან რთული იქნება, რომ ჩვენ გავაძლიეროთ და ავამაღლოთ განათლების ხარისხი. Ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ ახალი კონცეფცია, რომელიც ნელ-ნელა უზრუნველყოფს რეალურ დეცენტრალიზაციის პროცესს და გააძლიერებს სკოლების აკადემიურ თავისუფლებას და გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას. Ეს ბუნებრივია თითეული ეტაპი გააზრებული გვაქვს საერთაშორისო დონიდან დამთავრებული მოსწავლის დონემდე. Და აი ეს ცხრილი, ასე ვთქვათ, კონკრეტულად მიუთითებს თუ რა უფლებამოსილებები და პასუხისმგებლობები გადაეცემა სკოლას და აქვე ხაზგასმით უნდა ვთქვა. Ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ გადავცემთ გარკვეულ პასუხისმგებლობას უფლებას სკოლებს, იქვე ვალდებულებას იღებს სამინისტრო, რომ უზრუნველყოს შესაბამისი ხარდამჭერი მექანიზმები იმ სკოლებისთვის, ვინც აღნიშნულ საჭიროებენ. Და ბუნებრივია, განათლების სამინისტროს ნაწილში დარჩება ის მნიშვნელოვანი განათლების პოლიტიკის განსაზღვრელი ინსტრუმენტები, რომელიც აუცილებელია მთელი ქვეყნის მასშტაბით განათლების პოლიტიკის განსახორციელებლად. Ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა, მრავალი წელი არის, როგორც სკოლების, ასევე პედაგოგების, ასევე სასკოლო საზოგადოების დაკვეთა და ჩვენ თუ რამე გადაწყვეტილებას ვიღებთ, ეს არის მხოლოდ კვლევების საფუძველზე, დაგროვებული გამოცდილების საფუძველზე და იმ უკავშირის შედეგად, რომელსაც ჩვენი მასწავლებლებისგან ვიღებთ. Და ერთი საკითხი, რომელიც გამომჩა და აუცილებლად უნდა ვახსენო, ეს არის მასწავლებლების პროფესიულ განვითარებაზე. Მასწავლებლის სახლი მთლიანად კონცეპტუალურად შეცვლის მიდგომებს და შემდეგი წლიდან სრულად გაუქმდება ის სავალდებულო ტრეინინგ მოდულები, რომელიც აქამდე არსებობდა და სისტემა გადავა მასწავლებლის საჭიროების დადგენაზე, მის მოსმენაზე, უკავშირის მიღებაზე და იმ სერვისების შეთავაზებაზე, რომელიც რეალურად თითოეულ მასწავლებელს ჭირდება თავის კვალიფიკაციის ასამაღლებლად. Ამიტომ ბუნებრივია, როდესაც ჩვენ სქემის განვითარებაზე ვსაუბრობთ, ეს პროცესიც მოაზრებული იქნება აღნიშნულ საკითხში. Ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გამოხმაურება მოყვა იმ სკოლის დირექტორების კონკურს, რომელიც მე რომ დავინიშნე, უკვე დაწყებული იყო და მიმდინარეობდა პროცესი და აქაც როგორც სხვა ყველა გადაწყვეტილება, ჩვენ დავაკვირდით პროცესს და 840 სკოლაში, მეგობრებო, სამეურვეო საბჭოებმა თავად აირჩიეს სკოლის დირექტორები სამინისტროს და მინისტრის ჩაურევლად. შესაბამისად, აქ მე მგონი პასუხი გაცემულია ყველა კრიტიკოსზე, როდესაც ისინი გარკვეულ არაობიექტურობაზე საუბრობენ, ვინაიდან სასკოლო საზოგადოებამ თავად გადაწყვიტა 840 სკოლაში თუ ვინ უნდა იყოს სკოლის დირექტორი. Რა თქმა უნდა, ჩვენ დარჩენილ დაახლოებით 1000 სკოლაში კვლავ გვაქვს კონკურსები გამოსაცხადებელი და სულ გვაკრიტიკებენ, რატომ არ მოხდა კანდიდატების წარმოდგენა. Არ მოხდა იმიტომ, რომ ფიზიკურად კონკურსში არ იღებდა ამდენი კანდიდატი მონაწილეობას. Ამიტომ ყოველგვარი მოსაზრებების და ხაზგასმის გარეშე მინდა პირდაპირ უთხრა ამ ადამიანებს, უახლოეს მომავალში სრულიად სამართლიანი, ინკლუზიური, გამჭირვალე კონკურსები გამოცხადება იმ დარჩენილ სკოლებში, სადაც ვერ მოხდა შერჩევა და ყველა დაინტერესებულ ადამიანს, ვისაც აქვს სერტიფიცირება ან
unda rom moipovos certificireba, qvelas khazgasmit vambob, miutsem chesadzleblobas rom shemovides konkursi da vuzrulvelqobt rom archevnebi skolebshi iqos gatsilebit upro mravalperovani da tavat sameureo sabchoebma kidev ertkhel vimeureb im skolis autonomiis printsipidan gamomdinare, im akademiuri tavisuflebidan gamomdinare, im institutsiuri gadzlierebidan gamomdinare, romelis chven skolebs gvinda miuanichot tavat gadaqviton vin ikneba mati direktori da anonit monicebuli upleba, romelic ministr ca acinia, rom discreții supleba maugsta, șemizlia, nebismiri adamiani, nebismiri adgilas daunișnu, amas ce mizan mimartulat, arvihenept, șegnebit, arvihenept, uinaidan, arguinda, ce ni șeheduleba, ce ni gemuneba, tausmova, huiot, scoleps, aramet guinda, tavat scolim magadat, uito, nu inaris, mati director evida, pune privia, ez gamuhenebuli, ikneba, holod, ukiduresi, auzilebu, bishem, tuhașamit, uahuez, momovalci, gaihsneba, ez concursiți, da, ce în ursam tu ești practiculat, hvela scola și mi-i vrept, ahal directorebs, da, liderebs. Ertertii, nișnelovani componenti. Zogat ganat leba și tam e tahmobit. Megobrebo, masa ulebeltan, zogat ganat lebi zeronul mizneptan, da, schwa, componenteptan, ertate saris, eronul sa staulo, gegma. Ziritadi, principe bigaj, herabaton la premierma, magram, ჩვენი მუშაობა, რომელიც ერთი ეტაპი უკვე იცით დასრულდა, ეფუძნება შემდგომს, რომ ჩვენ განსაზღვრეთ სწავლის მიზნები, ხოლო მისი შესრულება, მისი მიღწევის აკადემიური თავისუფლება, მეთოდოლოგიური თავისუფლება, შეფასების სისტემა, დაგეგმვის სისტემა მთლიანად დელეგირება გაუკეთეთ მასწავლებლებს, რათა მათი აკადემიური თავისუფლება, მათი ასე ვთქვათ გამორჩევა, მათი მიდგომა იყოს უფრო თავისუფალი, მათ თავად უკეთიციან ინდივიდუალური მოსწავლეების საჭიროებები და თავად უფრო მოარგებენ იმ პროცესს, იმ შეფასების ფორმას თუ დაგეგმას, რაც ამა თუ იმ შემთხვევაში კონკრეტულ საკლასო ოთახს საგანს თუ მოსწავლეს ჭირდება, ამიტომ აი ეს არის ის მთავარი იდეა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში დაკვეთაც იყო და რატომღაც ვერ სრულდებოდა და ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ. Რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ბილინგური განათლება ჩვენი ეთნიკური უმცირესობებისთვის და ჩვენ აქ ვაძლიერებთ როგორც მათი მშობლიური ენის სწავლებას, ასევე ბუნებრივია სახელმწიფო ენის სწავლებას მათთვის. Რაც შეეხება ცვლილებების მეორე ეტაპს, ამაზე მე ზოგადად მისაუბრია, თუმცა ახლა მინდა კიდევ ერთხელ დეტალურად ხაზი გაუსვა. Ეს არის საშუალო საფეხურის კონცეფცია, ახალი, სადაც ჩვენ უკვე შემოგვაქვს მოსწავლეების ინტერესებზე. Რა თქმა უნდა, ეს არჩევითობა იქნება სრულად თავისუფალი გადაწყვეტილების ფარგლებში, მათ თავად აირჩიონ. თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე, სამომავლო გეგმებიდან გამომდინარე, ისინი გაყვებიან ჰუმანიტარულ მიმართულებას, საბუნებისმეტყველო მიმართულებას და ერთი დიდი სიახლე, რომელიც ეროვნულ სასწავლო გეგმაში შემოდის და ჩვენ შემდგომი წლიდან უკვე ვაიდენტიფიცირებთ სკოლებს და ვიწყებთ, ეს არის პროფესიული განათლების შემოტანა სკოლებში. Ეგრეთ წოდებული ინტეგრირებული პროგრამების დანერგვა, რომელიც იცით რასაც გულისხმობს, რომ სასკოლო საგნებთან ერთად ბავშვებს შესაძლებლობა მიეცემათ უკვე კონკრეტულ პროფესიებს დაეუფლონ და ატესტატის მიღებისთანავე დასაქმნენ ან თავად დაიწყონ მცირე ბიზნესი. ბუნებრივია, ეს მათ კარს არ უზღუდავთ მომდევნო შემდგომი პროფესიული თუ უმაღლესი განათლების სულისკენ. Და ასევე უმნიშვნელოვანესი საკითხი, იცით რამოდენიმე წლიანი ციკლი აქვს ეგრეთ წოდებული საგნობრივი სტანდარტების განახლებას და ჩვენ უკვე დავიწყეთ პრინციპში ყველა საგნის საგნობრივი სტანდარტის გადახედვაზე მუშაობა, ექსპერტების ჯგუფის დაკომპლექტება და ეს თავის მხრივ ბევრ ასე ვთქვათ, გადახედვას შეეხება იქნება ეს. საათობრივი ბადე იქნება სხვადასხვა საკითხები, სადაც გვინდა გავაძლიეროთ ლიდერობა, მეწარმეობა, STEM მიმართულება, სადაც ხელოვნება და არტიც მოაზრებულია, რა თქმა უნდა, ცხოვრების ჯანსაღი წესი და სპორტი, ეროვნული ღირებულებები და პატრიოტიზმი, როგორც აღნიშნე და ბუნებრივია რელიგიის ისტორიის სწავლებაც. Და ჩვენ ამ პროცესს დავასრულებთ 2024 წლის გაზაფხულზე და უკვე 2024 წლის აპრილიდან, მეგობრებო, ჩვენ უნდა დავიწყოთ ყველა სახელმძღვანელოს სკოლაში
მორგება უკვე ახალ სტანდარტებთან, რომელიც რა თქმა უნდა გესმით, რომ საკმაოდ დიდი და კომპლექსური პროცესია და დაახლოებით 2-3 წელი დაჭირდება, მაგრამ ჩვენ 2-3 წელიწადში სრულად 12-ე კლასში ყველა სასკოლო საგანში ახალ სტანდარტებთან შესაბამის სახელმძღვანელოებს მივიღებთ. Რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ მოცულობითი პროცესია, თუმცა ყველა ეტაპი გააზრებული გვაქვს და რა წამს დასრულდება სასკოლო სტანდარტების განახლება, ჩვენ მეორე დღიდანვე გამოვაცხადებთ აღნიშნულ პროცესს. Ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ დღეს სკოლებში აუცილებელია ჩვენ შემოვიღოთ, დავაბრუნოთ ეგრეთ წოდებული ეროვნული შეფასება. Ეს მნიშვნელოვანია ერთის მხრივ, რომ თავად მასწავლებელმა იცოდეს, თუ რა შედეგებზე გადის ის. Ეს მნიშვნელოვანია მოსწავლისთვის, ეს მნიშვნელოვანია თავად სკოლის ხელმძღვანელობისთვის და რაც თავარია, ეს მნიშვნელოვანია განათლების სამინისტროსთვის, სისტემისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ აქტიურად დაწყებული გვაქვს უკვე აღნიშნული პროცესი, რომელიც გულისხმობს, რომ მე-6 და მე-9 კლასში ჩვენ გვინდა პირველ ეტაპზე შემოვიღოთ ეგრეთ წოდებული სადიაგნოსტიკო შეფასებები, რომლებიც სისტემას მიცემს ნათელ სურათს, თუ როგორ ვითარდება, რა დახვეწა და რა გაუმჯობესება ჭირდება, და მე-12 კლასში ეს უკვე იყოს განსაზღვრელი შეფასება. Და რასაც ჩვენ ვეძახით, ბავშვის ტრანზიცია სკოლიდან ზოგადი განათლებიდან უმაღლეს განათლებაში თუ პროფესიულ განათლებაში, ესეც ბუნებრივია იქნება მოაზრებული ცვლილება და ჩვენ საზოგადოება შევთავაზებთ ცვლილად ახალ საერთაშორისო პრაქტიკაზე ადაპტირებულს ჩარიცხვის პროცესს, თუმცა აქვე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს მოხდება. Пилотиრება მე-6-ე მე-9 კლასის დაიწყება 2025 წლიდან, 2026 წელს დაიწყება მე-12 კლასის პილოტირება და სრულად ეს სისტემა ამოქმედება 2027 წლიდან. ავტორიზაცია, რომელიც მნიშვნელოვანი პროცესია და პირველად დაიწყო საქართველოში, მოგეხსენებათ, საჯარო სკოლების ავტორიზაცია, დაახლოებით უკვე 300-მდე სკოლა ავტორიზებულია და ჩვენ ეს პროცესი გვაძლევს შესაძლებლობას, რომ გამოვავლინოთ, დავაკვირდეთ, თუ რა ხარვეზებია, რა გამოწვევებია სკოლებში, როგორ უნდა უპასუხოთ მათ, როგორ უნდა დავამკვიდროთ ეგრეთ წოდებული ხარისხის მართვის ინსტრუმენტები და თვითშეფასების კულტურა სკოლებში, და ჩვენ ასევე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ავტორიზაცია გახდება 9 წლიანი, ვინაიდან ჩვენ არსად არ გვეჩქარება, ჩვენ არ გვინდა რაოდენობა, ჩვენ გვჭირდება ხარისხი, ამიტომ ყარად სწორი ნაბიჯებით იმ პროცესების პარალელურად, რომელიც უკავშირდება ინფრასტრუქტურის განვითარებას და იმ კომპონენტებს, რომელიც მეახლა ჩამოთვალე, გაგრძელდება ეს პროცესი და ბუნებრივია ეს ხელშეუწყობს კიდე უფრო ხარისხის ამაღლებას. Აქ არ გავჩერდები დიდხანს, თუმცა აუცილებლად ხაზს გაუსვამ ერთ კომპონენტს, იცით, პრემიერ-მინისტრის ასევე უპრეცედენტო პროექტი 8 სკოლასთან დაკავშირებით, საიდანაც 225 სკოლის ველი უკვე გაშლილია ჩვენ სამინისტროში, ასევე ჩვენს კოლეგა ინფრასტრუქტურის სამინისტროში დაახლოებით ამდენივე სკოლის რეაბილიტაცია, მშენებლობა პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს და ბუნებრივია აქ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტს მინდა გაუსვა ხაზი. ყველა ახალ სკოლაში მოაზრებული როგორც ბუფეტის, ასევე სპორტული ინფრასტრუქტურის და რა თქმა უნდა ლაბორატორიების, თანამედროვე ლაბორატორიების შექმნა და განვითარება, ვინაიდან ყოველას კარგად ვიგვაჩნია, რომ ამ ტიპის თანამედროვე სასწავლო რესურსების გარეშე ძალიან რთული იქნება მაღალი ხარისხის განათლების უზრუნველყოფა. Მე და ჩვენ არასდროს არ გაუბრივართ მათ შორის ძიმე და მწვავე თემებზე საუბარს და საინტერესოა, რომ ჩვენს ოპონენტებს რატომღაც ბოლო ხანს გაახსენდათ მაინდამაინც ეს სასკოლო კვება, არა და ეს საკითხი თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მეგობრებო, მრავალი წელია არის გამოწვევა და სისტემისგან ჩვენგან საჭიროებს გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. ამიტომ ჩვენ პრემიერთან შეთანხმებით დავიწყეთ უკვე აღნიშნულ საკითხზე მუშაობა. პირველი რაც გავაკეთეთ, ეს არის სამინისტროში შექმნილი სპეციალური პროგრამა, რომელიც ქალაქების რაიონების დონეზე იწყებს თითოეული სკოლის შესწავლას, თუ რა შესაძლებლობებია იქ და რა ჭირდება და როდის შეძლებენ ისინი სასკოლო კვების, ასე ვთქვათ, პროცესში ჩართვას და ამ საკითხზე პასუხს, და ეს მოგვცემს ჩვენ ნათელ სურათს უახლოეს მომავალში, თუ როდის ეტაპობრივად რა კონცეფციით შეგვიძლია ჩვენ აღნიშნულ საკითხზე მუშაობის დაწყება. მეორე, ეს გახლავთ ჩვენ არსებულ
bufetebshi, sadats aris, skolebshi, samtsukharot, arsebobda aseti bzaneba, romelits, ramodenime tseli ar gadakhedila da ganakhlebula, akats shobelta asotsiatsiis parto chartulobit, chven miviget es dokumenti, chvens dargobrivi saministroebtan ertat koordinatsiashi bunebrevia, sadats davankvidret is standardebi, romelits saertashoriso praktikit aris aprobirebuli da mesame. Rom მივიღოთ საერთაშორისო გამოცდილება, რომ გადმოვიტანოთ ის მეთოდოლოგიები, თუ რა ნაბიჯებით, რა ეტაპებით შეიძლება ამ პროცესის, ასე ვთქვათ, გადადგმა და დაწყება და დაძლევა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ წევრიანდებით საერთაშორისო ორგანიზაციაში, ეს არის საერთაშორისო კოალიცია, სასკოლო კვების, სადაც პრაქტიკულად ჩვენ გავხდებით იმ ქვეყნებთან ერთად მონაწილე, რომელიც ჩართულია სასკოლო კვებაში და მივიღებთ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას. Და ბოლოს, მეგობრებო, ჩვენ სისტემაში შეიქმნა კვლევითი ცენტრი, განათლების კვლევითი ცენტრი, რომელიც დღეიდან უკვე აკეთებს იმ მნიშვნელოვან გამოწვევებზე, საკითხებზე, რომელიც სამინისტროს დაკვეთა არის და იქნება სიღრმისეულ ანალიზ და კვლევას და მსგავსი სამი კვლევა უკვე მომზადდა და შესაბამისი პრეზენტაციებიც უკვე გაიმართა. ეს დაკავშირებული იყო ეროვნულ სასწავლო გეგმასთან, სახელმძღვანელოების განვითარებასთან და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემასთან და სწორედ ამის საფუძველზე, სწორედ უკავშირების საფუძველზე მიღებული იქნა ის გადაწყვეტილებები, რომელიც ახლა მე წარმოგიდგინეთ და ასე გვინდა გავაგრძელოთ მომავალში, რომ განათლების პოლიტიკა არ იყოს ერთან ორ ადამიანზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები, არამედ იყოს ანალიზის, კვლევის და ფართო საზოგადოების კონსენსუსის. შევეცადე ძალიან მოკლედ ჩვენი რეგლამენტიდან გამომდინარე თითოეულ საკითხზე მომეწოდებინა ის ძირითადი მიმართულებები, რომლებიც ზოგადი განათლების მიმდინარე რეფორმას უკავშირდება, თუმცა ყველას კარგად მოგეხსენებათ, თუ რამხელა სამუშაო, რამხელა პროცესები არის თითოეული საკითხის უკან, მაგრამ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს გზა, რა გზასაც ახლა ჩვენ დავადექით, საბოლოო ჯამში, უახლოეს 2-3 წელიწადში, მკვეთრად გაუმჯობესებულ ზოგადი განათლების სისტემას მოგვიტანს, რაც ბუნებრივია არის ჩვენი ქვეყნის წარმატების უდიდესი საწინდარი. დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა ბატონო პრემიერო და იმედი მაქვს გავაგრძელებთ თანამშრომლობას. Ეს იყო პირდაპირი ჩართვა ღონისძიებიდან, სადაც საქართველოს ზოგადი განათლების რეფორმის პრეზენტაცია მიმდინარეობს. ქრონიკაში კი ახლა